დიდებულებს და აზნაურებს, კაცის მკვლელებს და შიკრიკებს, კუდიანებს, უმანკოებს და შექსპირის მთელ სამალას დავით დოიაშვილი მუსიკალური კომედიისა და დრამის თეატრში შეკრებს. მაყურებელს ახალი მონარქის კორონაციაზე იწვევს იმისთვის, რომ ზუსტად ორ აქტში თავისი შოტლანდია ტირანისაგან გაათავისუფლოს. თორმეტ ოქტომბერს მაკბეთის პრემიერა. მე ვიზდები ესეთ თეატრზე, როდესაც მავიწყდება რეჟისორი და უყურებ მხოლოდ და მხოლოდ არტისტს და ვფიქრობ, რა კარგები არიან, ან ნიჭიერია როგორ თამაშობს და საერთოდ არ მახსოვს მიზანსცენა. მაკბეთის როლზე რეჟისორმა პირველ კურსელი სტუდენტი აირჩია. თორნიკე გოგრიჭიანისთვის მისი გმირის ტრაგედია გარემოებათა ბრალია. ყველა სახლში ჯაშუშისა და ყველა გულში შიშის ჩანერგვის შემდეგაც მისთვის მაკბეთი არაფერ შუაშია. და მე ვარ ის ის რომ მისი მასწინწე. საერთო ტირანები ხო ყველა ტირანები. ცოტა საწყალი და სენტიმენტალურია. ყველა ტირანი ეგეთია და იმიტომაა ტირანი. ჩემი აზრით მაკბეთი არის მსხვერპლი. ალი რომლის გზას გვირგვინისაკენ ვერაფერი აჩერებს დავით დოიაშვილს ორი ყავს და იმის მიხედვით ლედი მაკბეთს ბუბა გოგორიშვილი ასახიერებს თუ ნანკა კალატოზიშვილი სპექტაკლის ერთდროულად ორი გამოუდის ეს მისთვის პრინციპული განსხვავებაა ცდუნების სხვადასხვა უნარი მაკბეთის დიდების მონაწილესთვის კი სუსტი კაცი ძლიერი ქალის გვერდით საინტერესო არ არის მისთვის ლედი მაკბეთი არაფერ შუაშია ძალიან დიდი სიყვარული საერთოდ ძალიან ბევრ საშინელებასაც და ალბათ ძალიან ბევრ არქ საქმესაც გვაკეთებინებს. დოიაშვილის კუდიანები ამ ტრაგედიაში ცოტა სასაცილოები და ძალიან საყვარლები არიან. ისინი მხოლოდ წინასწარმეტყველებენ, მხოლოდ გრძნეულობენ და ახალ იდეებს ახმოვანებენ. ეს ხომ დანაშაული არ არის, ისინი რა შუაში არიან. ჩვენი ცირა არის უბრალოდ მათში რაც არის, იმას ვაღვივებთ, თორე ჩვენ არაფერ შუაში არ ვართ. ჩვენში ძარის ეს ყველაფერი. ხანდახან იმდენად ორგანულია ეს ყველაფერი, რომ სადა გვეშინია. პაუზა გვაქვს ხოლმე, რომ? ვაიმე. ვაი. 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 ვაი, ბნელში ნათელია. ნათელში ბნელა. ან დამპალნისში მოძრაობთ ყველა. ნისლების თემაზე დავით დოიაშვილის მაკბეთი პირდაპირი გაგებით ნისლიანია. და სხვა გაგებითაც შექსპირის არის. განგებ თუ შემთხვევით სივრცე გლობუსის თეატრივით სამდონეზე განფენილია. ქვესკნელში ჯოჯოხეთი, პარტერის გასწვრივ სააქაო და ზეცაში სამოთხე. შესაძლოა ესეც შემთხვევით. მაკბეთისათვის სხვა სიმაღლეზე აგებული სცენა შექსპირის თეატრს პარამეტრებითაც ემთხვევა და ყველა სისხლიანი სურათი მის სტანდარტში ეტევა 12-9-ზე. მე მონკ. შექსპირის მარად თანამედროვე ტექსტი ამ სცენიდან უფრო თანამედროვე ქართული ჭღერს. თარგმანი მანანა ანთაძეს ეკუთვნის, რომელმაც პიესას ხელი რეჟისორის თხოვნით ერთი წლის წინ მოკიდა და მთავარი მონოლოგები ზაფხულში კემბრიჯისა და შექსპირის თეატრის სემინარების შემდეგ საბოლოოდ დაამუშავა. არც ჩემი მოწვას მოწამლა არ გამოგვიდა. კიდევ ერთი განხილვის თემა მუსიკაა, განსაკუთრებით როცა საქმე შექსპირს ეხება და მით უმეტეს როცა მოქმედება მუსიკალური კომედიისა და დრამის თეატრში ხდება. ნიკა მემანიშვილმა თავისი თემა რეპეტიციაზე დასწრების შემდეგ დაწერა. შემდეგ რეპეტიციაზე უკვე მისი მუსიკა ჟღერდა. მუსიკის ავტორიც აქ თითქმის არაფერ შუაშია. ფაქტურად შემიძლია ვთქვა, რომ მე არ ვჭირდები. უბრალოდ მე რო არ ცალია რომ მუსიკას დაწეროს თვითონ. ალბათ მხოლოდ მისი ასისტენტის როლში ვარ ამ შემთხვევაში, არამარტო ამ, არამედ საერთოდ მის სპექტაკლებში. დავით დოიაშვილს პრემიერამდე 5 დღე რჩება. ეს დრომან ბოლო სურათის დასამთავრებლად უნდა იყმაროს. მსახიობები ფინალს ვერტიკალურ სცენაზე ითამაშებენ, რომლიდანაც მაკბეთი უკანასკნელად გავა.